მაურიანი პროცესი სასტიკი მკვლელობის საქმეზე ვითარება სასამართლოში რამდენჯერმე დაიძაბა მოკლულის მამასა და ბრალდებულის ადვოკატს შორის. დაცვის მხარე ამტკიცებს, რომ დანაშაული გენდერის ნიშნით არ ყოფილა ჩადენილი. მოკლული 21 წლის ქეთი ჯავახიშვილის მშობლები კი ამბობენ, რომ დაკავებული ოთარ ცინდალიანის მხრიდან გოგო ძალადობის მსხვერპლი არაერთხელ გამხდარა, გაიხსენეს კონკრეტული ფაქტიც. ახალგაზრდა ქალი მოკლულის სახლთან ახლოს თხრილში იპოვეს 59 ჭრილობით, დაკავებამდე კი ბრალდებულმა მიმალვა სცადა. ეს გველი სიცილი, ნაც სალმი უნდა ეს ბიჭო. 21 წლის ქეთი ჯავახიშვილი სასტიკი მკვლელობის საქმის განხილვის დროს სასამართლო დარბაზში ვითარება რამდენჯერმე დაიძაბა. ბრალდებულის ადვოკატის ხდომის მიმდინარეობისას არაერთხელ შეეცადა მოკლული ქალის დისკრედიტაციას. ბრალდებულის ინტერესების დამცველი შვილმოკლულ მამას ქალიშვილის ინტიმური ცხოვრების შესახებ ეკითხებოდა. ამ საკითხზე მან მოსამართლის შენიშვნა არ გაიზიარა და თემას რამდენჯერმე მიუბრუნდა. საბოლოოდ მოსამართლემ ადვოკატი დააჯარიმა. შვილმკვდარ მამას დღეს სასამართლო პროცესზე კიდევ ერთხელ მოუხდა 29 თებერვლის დილის მოვლენების გახსენება, როცა სახლთან ახლოს მისი შვილის ცხედარი მრავლობითი ჭრილობებით თხრილში ჩაგდებული ნახა. დავედი სახლიდან და სამსახურში წავსული. მეზობელმა დამიძახა, რომაც მკვდარი გდიოდა, მოგვეხმარა. მაღლიდან დავინახე, არ ვერ შემჩნია თუ გოგოი. მე ბიჭი მეგონა უთხარი კიდევაც ვიღაც ბიჭია მეთქი ახალგაზრდა და დაურეკეთ მეთქი სამსახურიდან სასწრაფოდ იქნა მეთქი ეშველოს რამე. ჩავედი გადმოვატრინე, დამხობილი იყო სახლის. გადმოვატრინე და ჩემი შვილი შეჩახერში. და სახით შეგვიძლია. და ნაჭრილობები ეტყობა. დღეს სასამართლოს ხდომაზე გამოკითხეს მოკლული გოგონას დედაც, რომელიც ბრალდებულ ცინდელიანის უმკაცრესად დასჯას მოითხოვს. სასჯელის უმრავლესის უმკაცრესად უნდა დაესაჯოს. დღესვე სასამართლო პროცესზე გაირკვა, რომ ქეთი ჯავახიშვილი წლების განმავლობაში სავარაუდოდ ბრალდებული ცინდელიანის მხრიდან მუქარის და ძალადობის მსხვერპლი არაერთხელ ყოფილა. მოკლული გოგონას დედა ესპანეთში მომხდარ ძალადობის ფაქტებზე წყვება. უთხრა, რომ ეს ჩემ შვილებს ვერ გაუმხილა და ეს თანა მომახენა ოთარ ცინდელიანმა, იქ დედამისი რა ყოფილიყო და შეცდა და შეიძლება მოეკალია ბავშვი გოგონასთვის თქვია. მკვლელობამდე რამდენიმე თვით ადრე ქეთი ჯავახიშვილს მძიმე ფსიქოლოგიური პრობლემები შეექმნა, რის გამოც ოჯახმა ფსიქოლოგთან წაიყვანა. ეს ფაქტი კი კიდევ ერთხელ ამყარებს ეჭვებს იმასთან დაკავშირებით, რომ ცინდელიანმა 21 წლის გოგო სწორედ გენდერის ნიშნით მოკლა. ახლა ამ საქმის ერთ-ერთი მთავარი მოწმე ფსიქოლოგია, რომელსაც მომდევნო ხდომებზე გამოკითხავენ. დადასტურდა მნიშვნელოვანი გარემოება. ერთი ის, რომ ბრალდებული სისტემატურად ძალადობდა გარდაცვლილზე. დადასტურდა ის, რომ ბრალდებულისთვის ეს არ იყო პირველი შემთხვევა, რომ ბრალდებულმა ჩაიდნა განცრა მკვლელობა და შესაბამისად მათ მიაწოდეს სასამართლოს ის ინფორმაცია, რომელიც იციან ასევე გარშემო მყოფი პირებისგან. ბრალდებულის ადვოკატები არამხოლოდ პროკურორისა და მოკლულის მშობლების მისამართით, არამედ ჟურნალისტების მიმართაც აგრესიულები იყვნენ. სასამართლო პროცესის დასრულების შემდეგ ცინდელიანის ინტერესების დამცველების ხდომათა დარბაზში ჩაიკეტნენ, თუმცა მედიის კითხვებზე პასუხის გაცემა მაინც მოუწიათ. გარდაცვლილის დისკრედიტაციას როგორ ვახდებ? რატომ იკეტებით ოთახში? ვისე მარი? ვის ვიკეთს ადვიკეტები? აი ახლა ჩამქრა ოთახში იკეტებით. არ არის დამნაშავე ოთარ ცინდელიანი, გენდერის ნიშნით არ მოვა. ვინ ამბობ? ქეთი ჯავახიშვილი. გენდერის ნიშნით არ არის, არ დგინდება. რატომ არ? არ დგინდება. აი დაესწრებით და დაარწმუნდებით. და ეს დაარწმუნდებით, დღეს ხო ვერ გაიგებდი. არის ქალბატონო, თქვენ როგორ ფიქრობთ? ნარკოტიკების მოხმარების შედეგად არიან ორი დაღუპული. ორივე დაღუპული. ორი. ორი რა? ჩარილო კონდა ხო ქალს დაზიანებს? ნარკოტიკების შედეგად არის ეს უბედურება.
შემთხვევა ლილოს დასახლებაში მიმდინარე წლის 29 თებერვალს მოხდა. გამოძიების ვერსით ბრალდებულმა ცინდელიანმა ქეთი ჯავახიშვილის სახლიდან იძულებით გამოიყვანა. შემდეგ კი ახალგაზრდა ქალს დანით 59 ჭრილობა მიაყენა.